studia. Მოგესალმებით, პატრიცემულო რადიოს მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. დღეს მოგეხსენებათ შიციის საერთაშორისო დღეა და ამ თემაზე მოგვიწევს ჩვენ საუბარი დღევანდელ გადაცემაში. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ ჩემი კოლეგა და ექიმი თამარ მურუსიძეს ამ თემაზე გესაუბრებათ, ვინაიდან მართლა ძალიან საინტერესო ცვლილებებს ველით შიციის მკურნალობის და ასე შემდეგ ამ საკითხებში და ამიტომ ზოგადად გამოვიდა ისე, რომ რადიო დიდ დროს უსვამს დღევანდელ დღეს, მაგრამ ნამდვილად ყურადღების ღირსია და ეს თემა ნამდვილად საჭირო თემაა, საინტერესო თემაა და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასე გესაუბროთ ფაქტობრივად ორი გადაცემის მანძილზე. ჯერ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში, ღია სტუდიაში, გვექნება ძირითადი აქცენტები უფრო საზოგადოების დამოკიდებულებაზე. მოგეხსენებათ, ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ სტუმრებსაც მივმართავ, ფართო აუდიტორია გვისმენს და აი რაც საზოგადოებას, რაც ხალხს აინტერესებს, სტიგმატიზაცია და მკურნალობა და ყველაფერი გამოვლენა და ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსია, რაც საზოგადოებას აინტერესებს და ასეთი აქცენტები გავაკეთოთ. ახლა წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, ჩვენ უძვირფასო რადიო მსმენელებო, სათემო ორგანიზაცია ახალი ვექტორის ხელმძღვანელი ბატონი კოკა ლაბარტყავა, სამოქალაქო აქტივისტი კოტე რუხაძე და ინფექციური პათოლოგიის შიციის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის ექიმი, ეპიდემიოლოგი, მედიცინი დოქტორი მაია ცინცაძე არიან ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მოგესალმებით, უბრალო მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და როგორც გითხარით, ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე გესაუბრებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ რასაგურველია, როგორც ყოველთვის გვაქვს მათთვის სარედაქციო შეკითხვები, მაგრამ როგორც ყოველთვის თქვენც მოგცემთ საშუალებას, რომ ჩაგვერთოთ ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო. ამისთვის უნდა გამოიყენოთ აი ეს ტელეფონები 240-91-92 და 240-92-92. მაშასე, მოდით ჯერ თვითონ დღე როგორ აღინიშნება ამის თაობაზე მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენ მსმენელებს. ვინ დაიწყებს საუბარს? კი ბატონო, ბატონი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბატონი კოკა ლაბარტყავა. დიახ, მოგესალმებით, მოგესალმები ჩვენს რადიო მსმენელს. მართლაც რომ აქტუალური და საზოგადოებისთვის ასე ვთქვათ მნიშვნელოვან საკითხს უსმობთ თქვენ ეთერს და ეს ძალიან კარგია. დღეს მთელ მსოფლიოში შიციის მსოფლიო დღე აღინიშნება. შიციის პრობლემა ასე ვთქვათ ესე 70-იანი წლების ბოლოდან იღებს მთელ მსოფლიოში სათავეს და რაც შეეხება საქართველოს, ასე ვთქვათ 90-იანი წლების ბოლოს უკვე პირველი სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევები დაფიქსირდა ჩვენს რეალობაში. აქვე ალბათ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჩვენ სხვა ქვეყნებთან ერთად დადებითად გამოვირჩევით, ასე ვთქვათ, ცივილურ სამყაროში, მთელს მსოფლიოში, იმ თვალსაზრისით, რომ დღეს სასიცოცხლო მნიშვნელობის მკურნალობაზე საყოველთაო ხელმისაწვდომობა ჩვენს ქვეყანაში და ამისათვის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი წვლილი და შრომა არის ჩადებული იგივე შიციის ცენტრის მიერ წლების წინ, ასე ვთქვათ, ამ ორგანიზაციამ, ამ სტრუქტურამ ძალიან აქტიური აი ექიმების არმიასთან ერთად დაიწყო ბრძოლა ამ პრობლემის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა სამოქალაქო საზოგადოების და სათემო ორგანიზაციების როლი, ასე ვთქვათ, აი სასიცოცხლო მკურნალობის და პრევენციული სერვისების ხელმისაწვდომობაში უმნიშვნელოვანესია. ჩვენ ასევე დადებითად გამოვირჩევით დანარჩენ მსოფლიოსგან იმ თვალსაზრისით, რომ აი ამ რესურსების მობილიზების საფუძველზე, როდესაც ასე ვთქვათ, სახელმწიფო დაწესებულებები, სათემო ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორი და სამოქალაქო სექტორი ერთად მობილიზდება, ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემას განმკლავების პროცესში და ჩვენ ძალიან კარგი მაგალითები გვაქვს ამის იგივე შიციის სფეროში. მე აქვე გამოვყოფთ, ეხლა ცოტა შეიძლება გამიგზელდეს აუცილებლად, C ჰეპატიტის ასე ვთქვათ, მკურნალობის ხელმისაწვდომობა, ეს არის
არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ასე თქვა საკითხი და დღეს ჩვენი ქვეყანა მსოფლიოში პირველია, სადაც სე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა ხდება და ზუსტადაც აი ამ გაერთიანებულმა ძალისხმევამ, სათემო ორგანიზაციების ასე თქვა ინიციატივამ, შემდეგ უკვე აი საადვოკაციო პროცესების ეფექტიანად წარმართვამ დღეს უზრუნველყო ის, რომ დღეს ერთადერთი ქვეყანაა მსოფლიოში საქართველოს, სადაც სე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა ხორციელდება. თქვენ ახსენეთ აქვე ახალი ინიციატივა, ასე თქვა ჩიტრის ცენტრის მიერ გაჟღერებული, ეს უკავშირდება ასე თქვა ისევ ახალი გაერთიანების ასე თქვა შექმნას, ეს იქნება ასოციაციის სახით წარმოდგენილი, სადაც ერთიანდებიან კლინიცისტების ასე თქვა არმია, პროფესიული თემი და მათ შორის სათემო ორგანიზაციები და ჩვენი საერთო მიზანია ყოველას რომ აი ეს გლობალურ მიზანს ასე თქვა გაუთანაბრდეს ეს ჩვენი ძალისხმევა და 90-90-90 რასაც ქვია, ანუ 80% გამოვლენა, მათ შორის 80% მკურნალობაში ჩართვა და შემდეგ უკვე 90% ვირუსული სუპრესია, ასე თქვა შენარჩუნებული იქნას ამ მიზნისთვის კიდევ ერთხელ, ასე თქვა გაერთიანდა მთლიანად საზოგადოება შეიძლება ითქვას. რაც შეეხება მკურნალობის პროცესს, როგორც უკვე აღნიშნე, ხელმისაწვდომობა მკურნალობაზე, აბსოლუტური ხელმისაწვდომობა ყველასათვის ასე თქვა ხელმისაწვდომია და მიმდინარეობს ანტირეტროვირუსული მკურნალობა დღეს საქართველოში, ასევე ამავდროულად რაც მნიშვნელოვანია, პრევენციული ღონისძიებების ხორციელდება, ჩვენ დროულად უნდა გამოვავლინოთ, რა თქმა უნდა, ასე თქვა ესეთი შემთხვევები ჩვენი ქვეყანაში, რა თქმა უნდა, და ეს ძალიან კარგია, რომ ეპიდემია შიცის თვალსაზრისით არ არის, მაგრამ სტაბილურად ყოველწლიურად იზრდება აი დადებითი ადამიანების ინციდენტობა, ისა გამოვლენ, ანუ ადამიანები სარაქვია სტაბილურად ადამიანების რისკი აი დადებითების ყოველწლიურად იზრდება. ამიტომ ზუსტად პრევენციის როლი, ასე ვთქვა აი პროგრამების როლი, რომელიც უშუალოდ პრევენციაზე არიან მიმართული, უმნიშვნელოვანესია. დღეს პრევენციული პროგრამები ფინანსდება გლობალური ფონდის მიერ, ქვეყანაში ფუნქციონირებს 14 სერვის ცენტრი, ზიანის შემცირების სერვის ცენტრი, სადაც ადამიანებს ასე ვთქვათ აქვს შესაძლებლობა ჩაიტანონ ტესტირება და ჩაერთონ ზიანის შემცირების პროგრამაში, ისევე როგორც ჩვენ ვამისამართებთ ადამიანებს და ფიზიკურ და სოციალურ თანხლებას უწევთ გამოვლენილ ფაქტებს ასე ვთქვათ მკურნალობაში ჩასართავად, ანტირეტროვირუსულ მკურნალობაში ჩასართავად. მე ერთ გარემოებას მინდა აქვე გაუსვა ხაზი, ცოტა კი გამიგზელდა, მაგრამ თქვენ ახსენეთ სტიგმა, დისკრიმინაცია და აი ეს გარემო, რომელშიც ასე ვთქვათ აი ამ საქმიანობის განხორციელება გვიწევს, რომელზეც ნაწილობრივ უკვე ვილაპარაკე, ეს გარემო მაინდამაინც შესაბამისი არ არის. მე აქ გამოყოფთი ერთ საკითხს, ეს არის ქვეყანაში მოქმედი რეპრესიული ნარკოპოლიტიკა. ჩვენ ვიცით, რომ მაღალი გავრცელებაა ნარკოტიკების მომხმარებლებში, ასე ვთქვათ შიცის და ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი, კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მოწყვლადი ჯგუფია და ეხლა უკვე მეორე ადგილზეა თვითონ ინფიცირებული ადამიანების შორის, ნახევარი არის ნარკოტიკის მომხმარებელი. შესაბამისად მე იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ქვეყანაში მოქმედებს ასე ვთქვათ რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, რომელიც ფესვებს იდგავს პოსტკომუნისტური პერიოდიდან. ჩვენ ვიცით, რომ წინა ხელისუფლების მიერ მიდგომა განსაკუთრებით იქნა გამძაფრებული ამ ადამიანების მიმართ და ამ ყველაფერმა მე აღარ გავჩერდები, ამაზე სავალალო შედეგები მოიტანა. დღეს ეს ასე ვთქვათ ნარკოპოლიტიკა ინერციით ისევ გრძელდება და რაც ყველაზე მთავარია და ყურადღება მისაქცევია, ქვეყანაში არსებულ აი საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამები, რომელიც არსებობს და ესე ყველა დუდუნებით ასე ვთქვათ ამას ვინარჩუნებთ, ამ პროგრამების ეფექტიანად განხორციელებას, იგივე შიცის პროგრამას, კურნალობის პროგრამას, იგივე სე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას, იგივე აი პრევენციულ პროგრამებს, რომელიც გლობალური ფონდის მხრიდან არის მხარდაჭერილი, ხელი ეშლება და ეს პროგრამები ეფექტიანობას კარგავს. უპირველესად იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვიჭირს ადამიანების გამოვლენა, ზედაპირზე პრობლემის ამოტანა, ამ ადამიანების გადამისამართება შესაბამის დაწესებულებებში და შემდეგ უკვე
უკვე თვითონ დამხოლობის, კურნალობის დამხოლობის საკითხის, ასე ვთქვათ, ეჭქვეშ დგება მისი არაეფექტურობის თვალსაზრისით. ეს გარემო აუცილებლად შესასვლელია, იმიტომ რომ ქვეყანაში მიმდინარეობს აი საზოგადოებრივი ჯანდაცვის უმნიშვნელოვანესი პროგრამები და ამას ხელი ეშლება. რაც შეეხება სტიგმა დისკრიმინაციას, სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ძალდებიან პატივსაცემი ქალბატონი მაია აქ და სწორად გამიგებს ეხლა მე რასაც ვიტყვი, სამწუხაროდ მეტ პერსონალის წარმომადგენლებშიც არის დისკრიმინაციული ფაქტები, სამწუხაროდ, როდესაც სტატუსის გამო, სოციალური სტატუსის გამო, დაავადების სტატუსის გამო ადამიანებს ზოგიერთ მანიპულაციაზე, სამედიცინო მანიპულაციაზე უარს ეუბნებიან და ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს მე არ ვაპარაკობ ასე ვთქვათ ხშირ შემთხვევებში. ესეთი ფაქტები არის. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ადამიანებს სამსახურში დასაქმების გამო ეუბნებიან უარს ამ სოციალური და სამედიცინო სტატუსის გამო. ჩვენ ადამიანებს ამითი, ამ სტიგმა დისკრიმინირებული გარემოთი, ჯერერთი რომ არ ვაძლევს საშუალებას, რომ ისინი გაჯანსაღდნენ და საზოგადოებას დაუბრუნდნენ და არ ვაძლევს საშუალებას, რომ იყვნენ ინტეგრირებულები და მოხდეს მათი რესოციალიზაცია. ეს ყველაფერი ჩვენი გაერთიანებული ძალისხმევით აუცილებლად არის შესაძლებელი და ამაში უმნიშვნელოვანესი როლი, რა თქმა უნდა, უკავია სახელმწიფოს ნებას. ჩვენი მხრიდან მზაობა, სამოქალაქო სექტორის მხრიდან, კლინიკისტების მხრიდან და ასე შემდეგ, ეს იყო და იქნება. კიდევ მოხდეთ საშუალებას. არა უშავს, კიდევ მოხდეთ საშუალებას, რომ ისაუბროთ ამ თემებზე. ჩავრთოთ ბატონი კოტე და ქალბატონი მაია. მოდით, ქალბატონო მაია, თქვენ როგორც ამ საქმეში დაკავებულ პროფესიონალს, მედიკოს, ცოტაოდ მოგვიანებს გადმოგცემ სიტყვას. ახლა რა კი სტიგმატიზაციას შეეხო ბატონი კოკა, როგორც სამოქალაქო აქტივისტი, ასე წარმოადგენთ ბატონი კოტე რუხაძე და ბატონი კოტე, სამოქალაქო საზოგადოების და ზოგადად ჩვენი როლი როგორი უნდა იყოს აი ამ მნიშვნელოვანი თემის დაძლევაში, რასაც ქვია სტიგმატიზაცია? კი ბატონო, მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. მიგესალმები ჩვენს მენელებს. ეს დავაზუსტებ, რომ სამოქალაქო აქტივისტი ასევე წარმოადგენთ პაციენტთა ორგანიზაციას, თვით ორგანიზაციას ჰება პლუს, რომელიც ზუსტად შეიქმნა და დაარსდა იმის გულისთვის, რომ აი მოხდარიყო გავსის სტიგმების შეცვლა და მოხდარიყო ადამიანების ცნობიერების შეცვლა, ესე ვთქვათ, კარგი გაგებით. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაცია ორიენტირებული იყო ცეჰეპატიტის დაავადებულ ადამიანებზე და ზუსტად ჩვენ მაშინ გამოვიდით პირველებმა და თქვით მამაღლა, რომ ჩვენ გვაწუხებდა ეს პრობლემა და საზოგადოებას მიგვაწოდით ინფორმაცია, ზოგადად თუ რა იყო ჰეპატიტი, ცეჰეპატიტი, თუ რამხელა საშიროებას წარმოადგენდა, იმიტომ სამწუხაროდ საზოგადოებაში იყო საკმაოდ, ესე ვთქვათ, მსუბუქი დამოკიდებულება. ეს არ იყო არ მაგალითად შიც დაკავშირებით, ხო, ადამიანები არ იქონენ როგორც განაჩენს. ეს უკვე დღეს ესეც აღარ არის, რა, იმიტომ შიცი განაჩენი ნამდვილად აღარ არის. დღეს თანამედროვე მედიცინის საშუალებით, ჩვენი ექიმების საშუალებით უკვე შეიძლება ამ დაავადების მართვა, შეიძლება ესე ვთქვათ ნორმალურ ფარგლებში მოყვანა, რომ ადამიანებს შეუძლიათ იცხოვროს ჯანსაღი ცხოვრებით და აბსოლუტურად ჩვეულებრივ ისე ჩვენი თანამოქალაქეები, როგორც ვთქვათ, ან დაავადებული, ან არადაავადებული ადამიანები. ზუსტად ეს აქ არის სტიგმა. დღესაც ბევრ ადამიანს გონია სამწუხაროდ, რომ შიცი დაავადებული ადამიანი, ესე არის საშიში. საშიში, აი ძალიან თუ შედარებას გავაკეთებ, ბოდიში მოვხდი ყველას, მაგრამ ადრე რომ ეკეთრომანებზე იმას, ხო, თითქოს რაღაც ხელი შეხები, გადადებით მისი ჭიქი და იმითისა. აი ეს საინფორმაციო ეს უნდა გაიყვას აუცილებლად. უნდა გაიყვას ჩვენი სამოქალაქო აქტივისტების მიერ, თქვენი მედიის საშუალებით, იმიტომ მედიას აქ განუზომლა დიდი როლი. ის რომ დღეს საქართველოს ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა დაიწყო, ამაში ჩვენს გარდა, პაციენტთა გარდა, უდიდესი როლი შეასრულა, რა თქმა უნდა, მედია, იმიტომ თითოეული ჩვენი ნაბიჯი, თითოეული აქტივობა იყო გაშუქებული და საზოგადოებასთან მიდიოდა სწორი მესიჯი, მიდიოდა რა ჭორები და რაღაც გამოგონილი რაღაცები, არამედ მიდიოდა აბსოლუტურად ზუსტად. იგივე უნდა მოხდეს, რომ შიცი დღეს არის ჩვეულებრივი დაავადება აბსოლუტურად, უბრალოდ რომელიც თქვა მისი გადაცემის გზა არის ინფექციური გზა, ისევე როგორც თქვა დიაბეტი დაავადებული თუ სხვადასხვა დაავადებული ადამიანები, რომლებიც თავიანთავს ესე მართავენ მკურნალობით, რომ ისინი იყვნენ ნორმალურ ესე ფორმაში, ასევე ეს ადამიანების მკურნალობა გადიან, უბრალოდ შეტრებით ინტენსიურ მკურნალობას გადადიან. საშიშროება მათგან ფაქტიურად ნულის ტოლი არის. რა თქმა უნდა, არის გადაცემის გზები, რომლებიც უნდა ვიცოდეს საზოგადოებამ და აი აქ უნდა იყოს უბრალოდ ფილები, რომ მათი რისკები იყოს შემცირებული, მაგრამ ზოგადად პიროვნულად ამ ადამიანებისგან არანაირი საფრთხე არავის არ ემუქრება. ჩვენ ყავს ჩვენს გარშემო ჩვენი უამრავი მეგობარი, ჩვენი კოლეგები არის, ახლობლები, რომლებიც დადიან ამ დაავადებით დღეს და ისინი აბსოლუტურად სრულფასოვან ცხოვრებას ეწევიან და მომავალში კიდევ უნდა მოხდეს აბსოლუტურად ყველა დონეზე, რომ ამ ადამიანების
უნდა მოხდეს ძლიერი ინტეგრაცია ჩვენ საზოგადოებაში. არანაირი გარი, არანაირი შიში, არანაირი რაღაცა. ეს ყველაფერი არის მითი, მე მინდა რადიოსონერს მიმართო. ეს არის აბსოლუტურად ყველაფერი ტყუილი, არანაირი რისკი არ არსებობს. პირიქით, გვერდჯდომა, თანადგომა და რაც თავარია, რომ აი დღეს მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით ტესტირებები და მინდა ყველას მოუწოდო, რომ ბევრ ადამიანს აქვს შიში, რისკი, მისვლის და ანალიზის გაკეთების და რეალურად რეალურად რას ვაკეთებ? პრობლემას მალავთ, ხო? თუ არ გავიკეთებ ანალიზს, ეს დაავადება თავის დარწმა. პირიქით ხელს უწყობთ მის უფრო რთულ ფორმაზაში გადასვლას, შეიძლება მე კურნალობა იყოს დაგვენა. ამიტომ ყველას მინდა მოუწოდოთ ხოლმე, რომ გადადგან ეს ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი, რაც არის, გაიგეთ თქვენი სტატუსის შესახებ, ჩვენო თანამოქალაქეებო, ნუ მოერიდებით, ნუ შეშინდებით. დღეს სახელმწიფოს და მედიცინის ექიმებსაც და სამედიცინო სექტორსაც ყველანაირი რესურსი აქვს პრობლემის შემთხვევაში, აღმოგიჩინოთ დახმარება და ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებმა კიდევ მოახდინოთ თქვა თქვენი რეფერირება და გვერდჯდომა ყველანაირად. მადლობა ბატონო კოტე, მოდით აქედან გავაგრძელოთ. ბატონო მაია, გამოვლენა არის თაობას ახლა ბატონი კოტე რუხაძე საუბრობდა, როგორ ხდება, როგორ რამდენად ხელმისაწვდომია როგორც მედიკოსმა და ამ საქმე დაკავებულმა ადამიანმა, წარგადგინეთ უკვე ეპიდემიოლოგი ხართ, მედიცინის დოქტორი და ამ შიტცის ცენტრში მუშაობთ, მოკლედ რომ თქვა სახელწოდება თქვენი სამსახურის, როგორ მოიხსნენ რა კი ფართო ავტორი გვისმენს, უთხრათ როგორ მოიხსნენ ადამიანები, როგორ გამოავლინონ თუ კი აქვთ მათ და საერთოდ გამოვლენა საკმაოდ რთულია, ხო? ისე თავისით არავლენს თავს და დაგვიანებული გამოვლენა კიდევ რას ნიშნავს ზოგადად? ისკენ არის მიმართული ის ინიციატივა, რომელიც ინფექციური პათოლოგიის შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრმა საქართველოს შიცის ასოციაციასთან ერთად წარმოადგინა დღეს ქორთიართმარიოთში, სადაც გამართა 1 დეკემბრისადმი მიძღვლილი შიცის ეროვნული კონფერენცია და სადაც გაჟღერებული იქნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის ძალიან დიდი წარმატებები ამ დაავადებასთან მიმართებაში, ჩვენთვის ყველაზე დიდ პრობლემად რჩება პაციენტების გამოვლენა. ანუ თვითონ თქვენ მომიტანეთ, მე ხელთან მაქვს ჩვენ უზრფასო რადიომსმენელებო დეკლარაცია, რომელსაც სწორედ დღეს ქორთიართ მარიოთში მოეწერა ხელი. და გვითხარით ამ თაობას, რას გულისხმობს ეს დეკლარაცია? ეს დეკლარაცია, რომელიც შემუშავებული იქნა შიცის ეროვნული კონფერენციის ფარგლებში, გულისხმობს იმას, რომ გამოვიკვლიოთ ყველა ადამიანი, იმისაც, რომ მოხდეს ყველას გამოვლენა, უმკურნალოთ ყველას, რადგანაც მკურნალობის შემთხვევაში პაციენტების სისხლში ვირუსის რაოდენობა პრაქტიკულად ნულს უტოლდება, არაგანსაზღვრადი ხდება და მაშინ იგი გადამცემიც ინფექციის წყაროს აღარ წარმოადგენს და თუ ინფექციის წყაროს არ წარმოადგენს, მაშინ რა თქმა უნდა მცირდება ახალი შემთხვევები, ხო? ანუ მივდივართ იმისკენ, რომ უნდა დავასრულოთ შიცის ეპიდემია საქართველოში და ეს ნამდვილად ხელიწიფება ჩვენს ქვეყანას, როგორც კოკამ აღნიშნა და კოტემ. მაგრამ ბატონი კოკა იმასაც გვეუბნებდა, რომ იზრდებაო რაოდენობა და თქვენ შემცირებაზე და მილევადობაზე საუბრობთ ელემენტებზე, როგორ თუ კი მოხდება ყველას გამოვლენა, თუ კი მოხდება გამოვლენილი პაციენტები ის თუნდაც 90%-ის მკურნალობა, მაშინ ისინი იქნებიან განეიტრალებულები როგორც ინფექციის წყარო და ეს თავისთავად მიგიყვანს იმისკენ, რომ დავასრულოთ ჩიცის ეპიდემია. ქაბდონ მაე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა კი ფართო ავტორია გვისმენს, რომ არ თუნდაც არ შეშინენ ადამიანები ამ მატების გამო, ალბათ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ეტყობა სანდოობა გაიზარდა მკურნალობის მიმართ და ამიტომა გამოვლენა მეტი, ხო? და არა იმიტომ, რომ რაღაცა როგორც ბატონმა გამძანა ეპიდემია არ არის ეს. პირველი დეკემბრისთვის მოგახსენებთ, პირველი დეკემბრისთვის სულ შიცის ცენტრში ოფიციალურად რეგისტრირებული გახლავთ 6711 შემთხვევა. ეს პირველი შემთხვევა გამოვლინდა 1999 წელს და იქიდან მოყოლებული გახლავთ აი ეს ჯამური მაჩვენებელი. მაგრამ თუ ჩვენ ცალკეულ დინამიკას, ცალკეული წლების დინამიკას განვიხილავთ, ბოლო წლებში აღინიშნება განსაკუთრებით ტენდენცია ზრდისკენ. დაახლოებით საშუალოდ წელიწადში არის 1000 ახალი შემთხვევა, რაც საქართველოსნაირი პატარა ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, პატარა რიცხვი არ არის, თუმცა ეს არ არის ის სტატისტიკურად დაძიმებული მაჩვენებლები, რაც საერთოდ მსოფლიოშია. გარდა იმისა, რაც მეუბნებით, ამისა, აი სანდოობის გაზრდა სხვა რა არის კიდე, რატომ მოიმატა რაოდენობა? ალბათ ეს სანდოობის გაზრდა, გარდა იმისა, რომ ხდება სანდოობის გაზრდა, თვითონ
დაავადების განვითარება ხდება, კლინიკური ნიშნების გამოვლენა ხდება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ როგორც სხვა დაავადებების დროს, ისევე შიცის დროსაც, რაც უფრო ადრეულად მოხდება გამოვლენა, მით უფრო ადრე ხდება და უფრო ეფექტურია მკურნალობის დაწყებაც და მისი შედეგები. კაპიტანმა გამოვლენა საკმაოდ რთული რომაა, ეს უნდა უთხრათ ჩვენს მსმენელებს და როგორ ხდება? გადაცემის გზებზე იყო საუბარი. მინდა გითხრათ, რომ თავიდან, აი ეპიდემიის დაწყებიდან, ასე ვთქვათ, წინა წლებში იყო, რომ ეს ვირუსი ძირითადად ვრცელდებოდა ნარკოტიკების ინექციურ მომხმარებლებში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი 2010 წლიდან ნელ-ნელა მცირდება ნარკოტიკების მომხმარებლებს შორის ვირუსის გადაცემა, სამაგიეროდ გაიზარდა სქესობრივი გზით გადაცემის შემთხვევებმა და განსაკუთრებით ეს თვალსაცემია სწორედ აი პოპულაციაში, რომელიც იყო ნახსენები, ანუ მამაკაცები, რომელსაც სექსი აქვს მამაკაცებთან. და მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით დაახლოებით 20% არის აი ამ გავრცელების მაჩვენებელი და სწორედ აი ამ ჯგუფში არის საჭირო პირველადად აი ამ პრევენციული ღონისძიებების გატარება, თუმცა ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ არც სხვა გადაცემის გზები და აუცილებლად ყურადღება ამ მიმართულებითაც უნდა გავზარდოთ. თუმცა ისევ და ისევ მე მინდა გაუსვა ჩვენს ინიციატივას, ესე ვთქვათ, ხაზი, რომ გამოვიკვლიოთ ყველა დღესდღეობით საქართველოში გამოვლინება არის დაბალი, მიუხედავად ამისა, რომ აი დაახლოებით წელიწადში 1000 შემთხვევა ვლინდება საქართველოში, მაინც ეს ითვლება დაბლად, იმიტომ რომ 42% არ არის გამოვლენილი, ანუ 42%-მა არ იცის თავისი ინფიცირების შესახებ და ისინი წარმოადგენენ პოტენციურ ინფექციის წყაროს. აი ამიტომ უნდა მოხდეს ჩვენ მოუწოდოთ ჩვენ საზოგადოებას, რომ აუცილებლად მათ ჩაიტარონ ეს ტესტირება. ახლა გითხარით მაშინ პრაქტიკულად სად, როგორ, როდის? ჩვენ გახლავართ, ეცით რა, ეს ხდება როგორც ინფექციურ საავადმყოფოში, ასევე აქციების სახეც ხომ არ ექნება. კი ბატონო, აი დღეს იგივე, ესე იგი არასამთავრობო ორგანიზაციებს გააჩნიათ თავისი მობილური ძრავი, ასე ვთქვათ, ავტომობილები. მე თქვენი ტელევიზიის ეზოშიდან შევნიშნე, რომ ეს მანქანად გას და იქ მიდიან სურვილის მიხედვით ნებაყოფლობით. იკეთებენ, კი ბატონო, ესეთი მანქანები იდგება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, იგივე მეტროების შესასვლელებთან, ივლიან რეგიონებში. გამრელი მოვიდეს და აქ. კი, არანაირი პრობლემა არ არის. მინდა გითხრათ, რომ ყველა უფასო არის საქართველოს მოქალაქეებისთვის, უფასო გახლავთ გამოკვლევა როგორც შიძზე, ასევე ჰეპატიტზე და თუ ადამიანი მივა ერთი ინფექციის გამო საკვლევად სასურველია, რომ მან ჩაიტაროს გამოკვლევა ასევე აი ინფექციის არსებობაზეც. ეს მოხდეს იმის საშუალებას. არანაირი რთული არ არის, ეს ხდება თითის ფალანგიდან, ასე ვთქვათ, ექსპრეს მეთოდის სისხლის აღება და ექსპრეს მეთოდში 15 წუთში პირველადი. ოღონდ ამას ხაზი უნდა გაუძლოთ, ეს არის პირველადი პასუხი და მას ჭირდება აუცილებლად დადასტურება სპეციალიზებულ დაწესებულებაში. გველოდება მსმენელი, მოუსმინოთ მისი კითხვა. ალო, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. მაინტერესებს გამოკვეთილად რომ გვითხრათ კლინიკური ნიშნები. კი ბატონო. შეიძლება ვერ წავიდე ანალიზისით, აი კლინიკური ნიშნები როგორია და აი ადრე რომ იყო სიფილისი მაგალითად, მაპატიეთ, მაგრამ აი განსხვავება ამ ორ დაავადებას შორის თუ არსებობს? გასაგებია, დიდი მადლობა. აი სხვა შორის კლინიკური ნიშნები ზოგადად ესე კადვილის შესამჩნევი რომ არის, იმიტომ არის საჭირო ეს კვლევა, ხო ქალდონმა? კი ბატონო, საერთოდ აი ინფექცია ეს არ არის დიაგნოზი, რომელიც ისმევა კლინიკური ნიშნების მიხედვით. ეს არის ლაბორატორიული დიაგნოსტიკა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია მაინც ჩამოვთვალოთ გარკვეული სიმპტომები, როდესაც ეჭვი უნდა იყოს მიტანილი, თუმცა ამ სიმპტომების არსებობა ნამდვილად არ ნიშნავს, რომ იქ აუცილებლად არის იმუნიტეტის დეფიციტი. კერძოდ, ეს არის პირველ რიგში ხშირი გაციებები და ხშირი ფილტვების ანთება.
ანუ პნემონიას, რასაც უწოდებთ, რომელიც წლის განმავლობაში რამდენჯერმე მეორდება, არ ექვემდებარება ჩვეულებრივ ანტიბიოტიკებით მკურნალობას. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. თუ ესე იგი კვების ინტოქსიკაციის გარეშე არის ფაღარათი, ანუ კუჭის აშლილობა, რომელიც გრძელდება 10 დღე ორი კვირის განმავლობაში და არანაირ მკურნალობას არ ექვემდებარება, აუცილებელია ასეთმა ადამიანმა თავი გამოიკვლიოს იმუნიტეტის ნაკლებობაზე. ასევე მნიშვნელოვანია ლიმფური კვანძების გადიდება, ჯირკვლებს რო ვეძახით, ხო? აი მაგალითად ბურთის ნაირ წარმონაქმნები, რომელიც შეიძლება იყოს. ანუ გამოვლენა არის მაინც. კი ბატონო, იღლის მიდამოში, შეიძლება იყოს საზარდულის მიდამოში. ერთ-ერთი ნიშანი ასევეა, როდესაც ყურადღება უნდა გავამახვილოთ. ასევე შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის გამონაყარი, როგორც კანზე, ასევე ლორწოვანზეც, ხო? აიგივე სოკოს ნადები შეიძლება იყოს, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება და ჩვეულებრივ მკურნალობას არ ექვემდებარება. ასევე თუ მოხდა სხეულის მასის დაკარგვა დროის მცირე შუალედში, ხო? და თუ მოხდა, რომ ეგეუბნება პაციენტი ან ვინმე, რომ დაიკლო, ადაუშვათ ერთი თვის განმავლობაში 15-20 კილო, იქ აუცილებლად. ოღონდ ამას მიზეზი არ უნდა ქონდეს, არ უნდა იყოს დიეტაზე, არ უნდა შიმშილობდეს და ასე შემდეგ. ანუ უმიზეზოდ თუ რაღაცა დისკომფორტი გამოჩნდება ჩვენს ჯანმრთელობის მხრივ, ხო? აუცილებელია, რომ გადავამოწმოთ, გამოვრიცხოთ, ხომ არ არის აქ იმუნიტეტის ნაკლებობა. გასაგებია, დიდი მადლობა. ბატონო კოკა, ჩაგვერთეთ ისე თუ შეიძლება და აი ეს ინიციატივა რესტაუბაზის კაპიტანი მაიაცინცაძე საუბრობდა, თქვენი მხრიდან როგორ ხდება მხარდაჭერელი? ინიციატივას გულისხმობთ ასოციაციის გამოკვლევები ყველასათვის, მოდით. აა, დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ჩვენ წარმოვადგენთ აი 14 სერვის ცენტრს, სადაც აი ეს კომპლექსურ სერვისებზე არის ხელმისაწვდომობა დღეს საქართველოში, რომელიც ხარდაჭერილია გლობალური ფონდის მიერ. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ ამ ცენტრებს გააჩნია მობილური ამბულატორიები და შესაბამისად ამ მობილური ამბულატორიებით C ჰეპატიტის სკრინინგი მიმდინარეობს. სრულიად ასე ვთქვათ, შესაძლებელია, თუ კი ასე ვთქვათ, მცირედი რესურსი იქნება მობილიზებული ფინანსური, ჩვენ ზოგად პოპულაციაში ჩავატაროთ ისევე როგორც C ჰეპატიტის სკრინინგი მიმდინარეობს, ასევე შიცის ასე ვთქვათ გამოკვლევა. რაც ეხება ჩვენს ჩართულობას, რა თქმა უნდა, ეს სათემო ორგანიზაციები, ადამიანური რესურსი და ის დაგროვილი გამოცდილება, რაც ჩვენ აი ამ წლების მანძილზე დაგვიგროვდა, რა თქმა უნდა, მობილიზებული იქნება ამ პროცესის მხარდასაჭერად. ვინაიდან ეს პროცესები არის ურთიერთგადამკვეთი, ასე ვთქვათ რა. როდესაც ლაპარაკობთ ჩვენ ვთქვათ შიცის პრობლემაზე, ასევე ასოცირდება იგივე ვთქვათ თუნდაც ნარკომანიასთან გადაცემის გზებთან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეიძლება ამ ყველაფრის მობილიზება, რესურსების გაერთიანება და სრულიად ასე ვთქვათ განხორციელებადია ის ინიციატივა, რაც ჩვენ გვგონია, რომ მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს, ასე ვთქვათ, ბატონო კოკას ჩავერთვებოდი, რომ აუცილებელია საგანმანათლებლო მუშაობის დაწყება და მოსახლეობის ინფორმირებულობა ამის შესახებ, რომ შესაძლებელია დაუშვათ აი ერთჯერად იმისვლით ორი ანალიზის ერთდროულად გაკეთება, რომ ეს ანალიზები უფასოა, რომ შემდეგ ამ დაავადებებზე მკურნალობა არამარტო გამოკვლევები, არამედ მკურნალობაც უფასოა, ხო? როგორც ჰეპატიტი, ასევე აი ინფექცია შეცის დროს. აი ეს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ და აუცილებლად როგორ გადაეცემა, როგორ არ გადაეცემა და როგორ დავიცვათ თავი ამ დაავადებებზე. დიახ, ბატონო მაია, როდესაც ასე ვთქვათ, სათემო ორგანიზაციების, კლინიკისტების და სხვათა როლზე ვსაუბრობთ, ჩვენ ერთხელ უკვე აღვნიშნეთ, ამ პროცესში უმნიშვნელოვანესია მედიის როლი, კიდევ ერთხელ ამას ხაზი გაუსვათ, რომ საზოგადოებამდე მივიდეს სწორი ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია, რაც უზრუნველყოფს ეფექტიანი პროცესების წარმართვას, ესე მოკლედ რომ ვთქვათ, კურნალობის და პრევენციის თვალსაზრისით. კაპიტანი მაია, მსმენელის ის შეკითხვა არ დავივიწოთ, ორი დაავადება, ორი ავადმყოფობა რომ შეადარა, რამე განშედარება და განსხვავება და სიფილის იყო საუბარი და აივ ინფექციაზე, ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული დაავადება, შიციეს გახავთ ვირუსული ინფექცია,
და გადაცემის გზები მათ ერთნაირი აქვს, თუმცა გამოვლინება სხვადასხვანაირია. ამასთანავე, ნუ სიფილისი არის უკვე განკურნებადი დაავადება. დღესდღეობით შიცი არ გახლავთ განკურნებადი, თუმცა ის მართვადი ქრონიკული დაავადება და თუ პაციენტი მოხდა დროულად გამოვლენილი და მას დაეწყო მკურნალობა, ის პრაქტიკულად ჯანმრთელს წარმოადგენს, იმიტომ რომ მისი იმუნიტეტი ამ მკურნალობის ფონზე მოდის ნორმაში, ის აღარ ავადობს და აბსოლუტურად ჯანმრთელ საზოგადოების წევრს წარმოადგენს. შეიძლება ჩვენ თუ გვაქვს საშუალება კიდევ ერთ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პროცესს უნდა გაუსვათ ხაზე, როდესაც შიციც და ტუბერკულოზის და ცე ჰეპატიტთან დაკავშირებით საუბრობთ, პრევენციული პროგრამები მოკლედ და ჯერ ამ ეტაპზე კიდევ ასე ვთქვათ ეს მკურნალობის პროგრამები მხარდაჭერილია და დაფინანსებულია გლობალური ფონდის მიერ, რომელიც მსოფლიოში ასე ვთქვათ ებრძვის სამ დაავადებას: შიცი, ტუბერკულოზი, მალარია. ჩვენთან მალარიის პრობლემა ასე ვთქვათ არ არის საბედნიერო და შესაბამისად ეს რესურსები მობილიზებულია შიცის, ტუბერკულოზის, ასე ვთქვათ მკურნალობის და პრევენციული ღონისძიებების მხარდასაჭერად. გლობალური ფონდი და ასეთი ფონდი, ასე ვთქვათ ეს ფონდი უკვე 15 წელია, რაც საქართველოშიც ასე ვთქვათ არსებობს, მაგრამ ზოგადად სოფლიოში არის დღეს ტენდენცია, რომ გლობალური ფონდი გადის ქვეყნებიდან და შემდეგ უკვე სახელმწიფო იღებს თავის თავზე აი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო მნიშვნელობის პროცესების მხარდაჭერას იღებს საკუთარ თავზე. დღეს ჩვენს ქვეყანაში, აი ძალიან მოკლედ ვიტყვი, ეს გარდამავალი პროცესი უკვე დაიწყო. ქვეყანამ შექმნა გარდამავალი გეგმა გლობალური ფონდის დაფინანსებით და სახელმწიფო დაფინანსების გადასვლის გეგმას გულისხმობთ. აქ მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ჩვენ აღნიშნეთ, რომ მკურნალობა, რა თქმა უნდა, არის უმნიშვნელოვანესი ადამიანების გამოჯანმრთელების თვალსაზრისით და მკურნალობას ასევე გამოვავლინოთ. ესე იგი, პრევენციული და ეს მკურნალობის პროცესი ურთიერთსახვედრა შესაძლოა გადაჯაჭვული, ასე ვთქვათ, პროცესი და ერთი მეორესგან დაშორება, ეს მოგვიტანს ძალიან ცუდ შედეგებს. ამიტომ იმის ხაზგასმა მინდა, რომ სახელმწიფომ აუცილებლად, ასე ვთქვათ, უნდა შეინარჩუნოს ეს მოცემულობა. რა თქმა უნდა, მხარი უნდა დაუჭიროს ფინანსური, ადამიანური თვალსაზრისით, აი სამკურნალო მნიშვნელოვანი პროგრამების მხარდაჭერა უნდა გააგრძელოს, ისევე როგორც აი პრევენციული ღონისძიებების და პროგრამების მხარდაჭერას, რასაც უმნიშვნელოვანესი როლი. ჩვენ ახალი ინფექციები, როდესაც საუბრობთ მზარდ ტენდენციაზე, ხო, მხოლოდ ამ პროგრამებით, ასე ვთქვათ, იქნება შესაძლებელი აი ეს პრევენციული ღონისძიებების ჩატარება და შესაბამისად ეს პროცესი სახელმწიფოს მხრიდან აუცილებლად უნდა იყოს მხარდაჭერილი ფინანსური თვალსაზრისით, ისევე როგორც აქცენტი უნდა გაკეთდეს აი გარემოსვლილებაზე, რასაც მე ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, ვილაპარაკე და კოტემას და ქალბატონმა მაიმას. სტიგმა, დისკრიმინირებული გარემო, ქვეყანაში არსებული რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, რომელიც ხელს უშლის აი საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებზე, სასიცოცხლო მნიშვნელობის პროგრამებზე ხელმისაწვდომობას და მათ ეფექტიან განხორციელებას. ისევ ბატონი კოტერუხაზე ჩავწოთ საუბარში. ბატონი კოტე, თქვენ მითხარით გადაცემის დასაწყისში, როგორც სამოქალაქო აქტივისტი ისე წარმოადგენეთო, აი მართლაც სამოქალაქო აქტივობაზე, როგორც დღევანდელი საუბრიდანაც ირკვევა, ძალიან ბევრი რამაა დამოკიდებული. სწორედ ეს აქტივობები, სწორედ ის, რაც ქალბატონმა მაიამას ბრძანა, ინფორმირებულება საზოგადოების, ამაში რა თქმა უნდა თქვენ შეგაქვთ ალბათ დიდი წვლილი და უნდა შეიტანოთ უფრო მეტი. კი ბატონო, რა თქვენი ჩართულობაც როგორ იქნება გვითხრათ? თქვა რომ პირველი ჩვენი რადიოსმენელის კითხვა დასვა ამ ადამიანმა და რო ესე ვთქვათ, მისი ესეთ კითხვა რო არ დავტოვო თუ გულეყო და ბოლოდ მინდა უპასუხოთ, საუბარი იყო წეგან რო ინფორმაციის წყაროს ეს ადამიანი კითხულობდა, რომ წარმოადგენსო ჰომოსექსუალური ადამიანებიო, ლგბტ თემს შეეხო და რაღაც რეგულაციებზე იყო. შემაკითხა, ეს ვერ გავიგე ისო რეგულაცია კონკრეტული თემის მიმართ, აა ეს არის ამიუღებელი, მაგრამ რო არ მოხდეს ისევ სტიგმატიზაცია და ჩვენს მენეჯერს ვარ დარჩეს საბეჭდილება, რომ აი ეს ადამიანები კონკრეტულად წარმოადგენენ რაღაც საშიშროებას, იგივე თქვა ნარკოტიკების მომხარებლები და სხვა საშიშროებას წარმოადგენს კიდევ იმეორობ არაინფორმირებულობა, როდესაც არ იცი თქვა სად როგორ უნდა მოიქცე. იმიტომ რომ თუ თქვა არის ადამიანის ნარკოტიკების მომხარებელი, მან უნდა იცოდეს, რომ არ შეიძლება ზიარი შპრიცის გაზიარება, ხო? ერთის მიერ მომხარებელი შპრიცი არ შეიძლება მან მოიხმაროს. თუ ადამიანს აქვს სქესობრივი კავშირი
ეს იქნება ქალს და მამაკაცს შორის, თუ მამაკაცს თუ მამაკაცს ნებისმიერი, ხო, თუ მისი პარტნიორი მისთვის არის უცნობი, მამლა დაიცას ელემენტარული ნორმები, რასაც რაც შეეხება იგივე უსაფრთხოების ზომებს, დაცულობას და ასე შემთხვევაში საზოგადოების ყველა ნაწილი ნებისმიერი თემის წარმომადგენელი, არა მნიშვნელობა რა სტატუსს წარმოადგენენ ეს ადამიანები, იქნებიან დაცულები. ამიტომ კონკრეტული ჯგუფი თქვა დავაყენოთ რაღაც პრიორიტეტ, რა თქმა უნდა რისკის ჯგუფები დიდია, იგივე ნარკოტიკების მოხმარების შორის, ზოგადად ადამიანი ყოველდღურად ახდენს ინექციას, მისი რისკი უფრო დიდი არის, მაგრამ თუ ჩვენ ამ ყველაფერს დავიცავთ, აი მაგალითად დღეს ჩვენს ორგანიზაციაში ჰება პლუსში მიმდინარეობს ესე იგი სკოლის მაღალ კლასის მოსწავლეებთან შეხვედრა, რა თქმა უნდა მათი მშობლების ინფორმირებით, მათი თანხმობით და მათ ვაწვით ზუსტად ამ ინფორმაციაში, იმიტომ ეს ადამიანები უკვე ამთავრებენ სკოლას, დიწყებენ დამოუკიდებელ ცხოვრებას, რომ იცოდნენ, აი ესეთი ასაკიდან უნდა დავიწყოთ და ნებისმიერ ადამიანს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია სწორად მოქცევის, სწორად ქცევის შესახებ და იქნება დაცული უკვე ძალიანაც საზოგადოება. თქვენ წეგამ ძალიან დაავადების კი არ იზრდება, უბრალოდ გამოვლენები იზრდება. გამოვლენები იზრდება, რომ იგივე სამოქალაქო სექტორი, ჩვენი ორგანიზაციები გააქტიურდება, აი ესე საველე სამუშაოებზე გავდივართ ამბულატორებით, ეს ადრე არისო, ხო? რაც უფრო მეტი სანდოობა გაიზარდა. არა, რა თქმა უნდა, სანდოობაც გაიზარდა, მაგრამ რაც უფრო მეტი არის, თქვა საზოგადოებას მისცვლის და ტესტირების საშუალება, გამოვლენებაც უფრო მეტი იქნება. ეს ბუნებრივია, ამის შენავლა შეგვეშინდეს. აი წეგამ საუბარი იყო 700 ადამიანი არის დღესდღეობით საქართველოში, მაგრამ დასაშვები ნორმა, ხო, როგორც აი ჩვენი ექსპერტები გვქონენ, არის დაახლოებით 12000 ადამიანი შეიძლება იყოს, შეიძლება კიდევ ვინ იყოს საქართველოში დაავადებული, მაგრამ არ არის ჯერ გამოვლენილი და ამიტომ ჩვენი ნაბიჯი იმ არო თქვა შეიძლება ეს იზრდებოდეს ამანავრაში პირიქით, როცა გვეცოდება ზუსტად ის ტიპი და რაზეც საუბარია დეკლარაციაში, რომ მოხდეს მასიური ტესტირება, ისე როგორც ჰეპატიტთან დაკავშირებით, რომ ხდება გამოვლენა და შემდეგ ადამიანების ჩართვა, ხო, ჩვენ რა თქმა უნდა რაღაცა პიკს მივახწევთ დაავადებული ადამიანების, მაგრამ მე აღარ იქნება უკვე ეს მზარდი, იმიტომ რომ გამოვავლენთ, ჩავსვათ კურნალობაში, გავზდით ინფორმირებულობას და თლიანად საზოგადოება იქნება დაცული. ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები ვაკეთებთ უფრო დრას, ვაკეთებთ ინფორმირებულობის ამაღლებას საზოგადოებაში და ამავე დროს სახელმწიფოსგან ვითხოვთ სხვადასხვა აქტივობებს, რომ თქვათ მოყვეს ყველაფერს კარგი გაგრძელება. აი კოკა წერან შეეხო და მეც მინდა ორიჯოდი სიტყვი შევეხო, რომ დღესდღეობით ქვეყანაში მიდინოს მარცხლა, აი უდიდეს, აი როგორც თითქოს საშიშულო საქმე, ეს არის ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა. იმიტომ რეალურად საქართველოში ხდება ამ დაავადების განულება. იგი ვეხაშიცთან დაკავშირებით კურნალობა, მაგრამ ყველაფერი ეს შეიძლება ჩაიყაროს წყალში, თუ არ მოხდება ზოგადად იგივე თუნდაც ნარკოპოლიტიკის ცვლილება. თუ არ მოხდა ისე ამ ადამიანების გამოვლენა, ამ ადამიანების მოყვანა ჩვენთან და ჩართულობა და მათი გამოკვლევა. ეს ადამიანები დღეს უცოდ ამ კანონმდებლობის გამო არიან დამალულები. ეს არავის არ არის კარგი. არავის არ გვიხარია ჩვენ თქვათო, თვითონ ჩვენ თვითონაც ამ თემს წარმოვადგენთ, ჩვენ ვიცით ეს რა პრობლემებია, ჩვენ რაღაც მოგონილი არ ვიცით და გავლილი გვაქვს ეს ყველაფერი და ყველა ეს ტკივილი ვიცით, მაგრამ კიდევ იმეორეთ, უდა ვაღიაროთ, რომ ქვეყანაში ყავს ყველანაირი ადამიანი აბსოლუტურად, მათ ყველას აქვს ერთნაირი უფლება, ვისაც საქართველოს მოქალაქის პასპორტი აქვს და უწერია, ყველანაირი არ შეიძლება ვინმე საღალ დისკრედიტაცია და აი ამისთვის ვიბდით ჩვენ, რომ მიეწონოთ ინფორმაცია და ხელისუფლებას მოთხოვთ სწორ გზაზე დადგეს და ამის დიდებული მაგალითი არის, როდესაც არასამთავრობო სექტორმა და ხელისუფლებამ გამოთქვეს კეთილი ნება და დაიწყეს ჰეპატიტის ელიმინაცია. იგივე თუ მოხდება ახლა ამ ნარკოკანონმდებლობასთან დაკავშირებით, ხო, ამით მოიგებს საზოგადოება. არავის არ აქვს ჩემბატონო, მე კიდევ ერთხელ უბრალოდ ვისარგებლო თქვენი ეთერი და ხშირად ჩვენ რაღაცას არავის ნამდვილად ამბობდა რაღაც ლიბერალიზაციები და ყოველ მოსახლეში რომ თქვა ნარკოტიკი იყოს ხელმისაწვდომი. ხო, ასე აღიქოს ხოლმე ზოგი სამხარო. ამის თქმა მინდა რომ ეს არის აბსოლუტურად სიცრუე, აი ჩვენ როგორც სამოქალაქო აქტივისტები სული პასუხისმგებლობით ვასხადეთ, ჩვენ გვინდა უბრალოდ რომ ეს ადამიანები არ დაისაჯონ, არ აჯარიმონ, არ ყარონ ციხეში, არამედ უკურნალონ და შეუწყოთ ხელი მათ რეაბილიტაციას და მობრუნებას. მაშინ გამოვლენაც გაიოლდება, კი ბატონო. რა თქმა უნდა, თორე ისო ნარკოტიკი იყოს ხელმისაწვდომი, ჩვენ თვითონ შვილები გვეძება, ჩვენ თვითონ შოვლები გვაქვს. ამის პროპაგანდას არ ეწევა. ჩვენ ცნობილი ვარ გეკადრება. ამის პირა და ჩვენ ვიქნებ ყოველთვის წინააღმდეგი, თქო, რაღაც ამ რეგულაციაში თუნდაც რაიმე ჩავარდნა იყოს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მოხმარებელი ეს არ არის კრიმინალი. ეს არის დაავადებული ადამიანი, რომელსაც ჭირდება კურნალობა, შველა, დახმარება, ხელისმოკიდება, თორემ თუ ესე ისე იქნება ჩაბნელებული და ჩამოშებული, ვიღაცას თუ გონია სახში წნარადის და მას არ ეხება პრობლემა, შეიძლება ისე შეეხოს სამწუხაროდ, რომ გონზეს ვერ მოვიდეს რა. კი ბატონო, ქალბატონ მაიას უნდა ვკითხო, რადგანაც რისკ ჯგუფებზე იყო საუბარი, ალბათ აუცილებლად მინდა ერთ ფაქტორს გაუსვა ხაზი, რომ ნარკოტიკების ინექციურმა მომხმარებლებმა ისწავლეს, რომ უნდა გამოიყენონ ერთჯერადი შპრიცი და ნემსი და
არ უნდა გამოიყენონ ასევე საზიარო ჭურჭელი, რასაც ხდება ამ ნარკოტიკის მოხმარება. თუმცა, აი მეორე უკიდურესობაში გადავარდით ეხლა, რომ შემთხვევითი კონტაქტების დროს არ იყენებენ თავდაცვის საშუალებას, რამაც გამოიწვია სწორედ აი ამ გზით ქვეყანაში. Ho როგორც ჰეტერო, ასე ჰომოსექსუალური გზით აი შემთხვევების რიცხვის მატება. Ამიტომ აუცილებელია, ესე იგი, ჩვენ მთელ საზოგადოებას მარტო კი არა რომ დაუყოთ რაღაცა მაღალი რისკის და არარისკის მქონე ჯგუფები. Რისკი ყველასა აქვს. Იგივე შეიძლება მოხდეს სამედიცინო მანიპულაციების დროს ღმერთმა არქნას, მაგრამ აი შეიძლება ამასაუბრა ბატონო კოდზე ნებისმიერ შეიძლება სისხლის გადასხმის დროს, იმიტომ რომ ამ დაავადებებს აქვს აი ამ ვირუსული ინფექციებს აქვს თავისი ფარული პერიოდი, როდესაც ჩვენ რაც არ უნდა კარგად გავაკეთოთ ეს ტესტირება, არ გამოვლინდება, არ ჩანს უბრალოდ ინფექცია. ამიტომ ეს დაყოფა ძალიან ცუდია რისკის ჯგუფის და არაჯგუფის, თუმცა არის მაინც ეს ჯგუფები გამოყოფილი, თუმცა ჩვენ მთელ საზოგადოებას უნდა მოუწოდოთ, რომ თუ მაგალითად, ესე იგი, ჩაუტარებია ხშირი სამედიცინო მანიპულაციები, იყო ან არის ნარკოტიკების ინექციური მომხმარებელი, როდესმე გადაუტანია ბ ჰეპატიტი, ც ჰეპატიტი ან რომელიმე სხვა ვირუსული ჰეპატიტი, აქვს ხშირი დაუცველი შემთხვევითი კონტაქტები, ავად იყო რომელიმე სქესობრივი გზით გადამდები ინფექციით, როდესმე ავადობდა ტუბერკულოზით და აქვს ის კლინიკური ნიშნები, აი რომელსაც მე ვისაუბრე, რომ აი ხშირი ფილტვების ანთება, გამონაყარი განსათ ლორწოვანზე, ხშირი ფაღარათი, ასევე წონაში კლება და ასე შემდეგ. ასეთმა ადამიანმა აუცილებლად უნდა ჩავიტაროთ ეს გამოკვლევა, რომელიც უფასოა. ის რომ ჩვენ არ წავიდეთ და არ გავიკეთოთ ეს გამოკვლევა, არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს გავს ეს სირაქლემას, რომ თავი აქვს სილაში ჩაყოფილი. მე რამედოდა მეკითხა, ქალბატონო მე და დაგისვათ ამ კითხვას, აი ბატონი კოკა რაზედაც საუბრობდა, რომ უკვე სახელმწიფომ უნდა აიღოს მთლიანად ამ პრობლემის მოგვარება. რამ თქვენ როგორც საჯარო დაწესებულების ასე ვთქვათ წარმოადგენელს და სახელმწიფოს წარმოადგენს, სახალგაზრდები არიან არასად სამთავრობო სექტორიდან. აი თქვენ მინდა კითხოთ, რამდენად არის მზად ამაში სახელმწიფო, რომ მთლიანად მოიროს ამ პრობლემას? სახელმწიფომ უკვე გამოხატა თავისი კეთილინება და იმის გამო რომ ეს გლობალური ფონდი ასე ვთქვათ ნელ-ნელა გადის, აპირებს გავიდეს ქვეყნიდან, თავისთავზე გარკვეული აქტივობები უკვე აიღო და მათ შორის არის ერთ-ერთი აი შიცი დაავადებულთა მკურნალობა. პირველი რიგი წამლები დღესდღეობით აბსოლუტურად სახელმწიფოს მიერ ფინანსდება. აი მეორე რიგის წამლები უკვე გლობალური ფონდის მიერ არის დაფინანსებული, თუმცა როგორც გითხარით, გამოხატულია კეთილინება და სახელმწიფო ნელ-ნელა ამ აქტივობებს თავის თავზე აიღებს. ამის მზაობა დღეს არის. კი ბატონო, ძალიან კარგი, დრო გვეწურება. მე მინდა რომ დაახლოებით თითო წუთი დაგითმოთ კიდევ სტუმრებს, რაიმე რა თუ რა მოხდება უთქმელი. თქვათ ბოლომდე და მოდით კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ბატონი კოკა დღეს საზოგადოებას ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს დღე ფაქტიურად არის კიდევ ერთხელ დაფიქსირება იმისა, რომ ჩვენ ერთიანი უნდა ვიყოთ თითეული მოქალაქის ასე ვთქვათ პრობლემასთან ბრძოლაში. ყველა ჩვენი თანამოქალაქე, ყველა ჩვენი ამ ქვეყნის შვილი და მთლიანად ზოგადად ქვეყნისთვის თითეული ადამიანის სიცოცხლე არის უმნიშვნელოვანესი მისი ჯანმრთელობა და აი ეს დღე ფაქტიურად ადასტურებს იმას, რომ საზოგადოება ერთიანი უნდა იყოს. ნარკოტიკის მომხმარებლის, არ ვიცი, LGBT საზოგადოების იქნება თუ ჩვეულებრივი მოქალაქის პრობლემის აღმოფხვრისკენ კონცენტრირებული. დღეს საქართველოს მასშტაბით იმართება სხვადასხვა ღონისძიება. ქალბატონმა მაიამ აღნიშნა ეს შიცის კონფერენცია, სადაც წარმოდგენილი იყვნენ სფეროში მოღვაწე ექსპერტები, სათემო ორგანიზაციები ცები ასე შემდეგ და იქ ახილული იქნა სხვადასხვა საკითხები, პრობლემატიკა და ასე შემდეგ. ასევე დღეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და არა მარტო დღეს აქვს ხელმისაწვდომობა ამ ტესტირებაზე მობილური ამბულატორიები და სხვადასხვა ლოკაციებზე, ასე ვთქვათ, ზოგადი პოპულაციისთვის ეს ტესტირება ხელმისაწვდომია. საღამოს აი ფაბრიკაში ახალი ის არის, რა ვიცი, დაწესებულება გახსნილი და იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, იქაც ასე ვთქვათ თავშეკრა ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების და მათ შორის სათემო ორგანიზაციების და თვითონ აიდადებითი ადამიანების და სათემო ორგანიზაციების ბაზაზე არსებული ასე ვთქვათ აი ამ სერვის ცენტრებში მიმდინარეობს ძალიან საინტერესო პროცესი. ხელსაქმით არიან ეს ადამიანები და დაკავებული სხვადასხვა სოციალური საწარმოებები და სხვადასხვა ეს ნივთნაკეთობებს ქმნიან და ამისი გამოფენა იქნება დღეს და რა ვიცი, ყველა შეიძლება აქვს
ამ ღონისძებაზე მონაწილეობის საშუალება, თავისი აზრის გამოხატვის საშუალება, თანადგომის გამოხატვის საშუალება და აი მხოლოდ ამ კონტექსში, ასე ვთქვათ, პოზიტიურ კონტექსში და აი ჩვენი ძალების გაერთიანების კონტექსში აღინიშნება კიდევ ერთხელ აი სოფლიო დღე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და თლიანად საზოგადოებისთვის. მადლობა ბატონ კოტეს. მე კიდევ ერთხელ მინდა ვიმართო საზოგადოებას, რომ ნურასოდეს ნიმუდგებიან ამ პრობლემას ნებისმიერ სხვაყოლას, რომ ჩვენ გამოთქვა გვაქვს სისი ჭირი ღობეშხირიო, იმიტომ რომ ეს მართლა სერიოზული პრობლემაა, მოკიდეთ თქვენ სახლობლებს ხელი, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ გქონდათ სარისკოცება, აუცილებლად წავდეთ და გაიგეთ ტესტირება, რომ გახსოვდეთ პირველ რიგში, არა მარტო უთხილდებით თქვენ ჯანმრთელობას, არამედ უთხილდებით თქვენს გარშეყოფა ადამიანებს, რათა თქვენ არ იქცეთ წყარო გადამდებ ინფექციების. ამიტომ წავძანდით, გადადგეთ ეს ნაბიჯი, მოუწოდეთ თქვენ სახლობლებს, ტესტირებები არის ხელმისაწვდომი, არის უფასო და შეგიძლიათ რომ გაიგოთ თქვენი სტატუსი შესახებ, დაიცავით თქვენი თავი, დაიცავით თქვენი მეგობრები და დამჯეროთ ჩვენ შეძლებთ რომ ეს დაავადება, ერთ კოკანს თქვა სტანდარტი 90-90-90, ეს არის რეალური, შეძლებთ თუ მთელი საზოგადოება ექნება მობილიზებული და ერთად დავდგებით ამ პრობლემის წინააღმდეგ. მადლობა და კაპიტონ მაიას ასევე. მე ისევ მინდა დაუბრუნდეთ დღევანდელ დღეს. 1 დეკემბერი 1998 წლიდან აღინიშნება მთელ მსოფლიოში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მოწოდებით. საქართველო ამ დღეს 26-ე ჯერ უერთდება ტრადიციულად და ამ ყოველ დღეს აქვს თავისი რაღაცა დევიზი, რითაც ეპიდემიის რომელიმე ასპექტია ასახული და წლევანდელი დევიზი გახლავთ: ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი უფლება. ანუ ყველა ადამიანს თავისი სქესის, ასაკის, რელიგიური მიმდინარეობის თუ რისკქცევის მიხედვით ყველას აქვს თავისი ჯანმრთელობის უფლება და ჩვენ ვალდებული ვართ სამედიცინო თუ არასამედიცინო წარმომადგენლები, თუ კი მათთვის საჭიროა სამედიცინო სერვისების მიცემა, ეს იყოს არა მარტო ხელმისაწვდომი და უფასო, არამედ დისკრიმინაციის გარეშე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დრო ამოგვეწურა და კიდევ ერთხელ გავემეორებ იმას, რაც მე გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, რომ ჩვენ არასამედიცინო გადაცემაში გვქონდა ასეთი სერიოზული მსჯელობა შისთან დაკავშირებით და ბუნებრივია დღეს პარასკევს, ვინაიდან ჩემი კოლეგა თამარ მურუსიძე ექიმი, ჩვენ გადაცემის სახელწოდება ასეთია, ოჯახის ექიმი, ის გადის ეთერში, ისიც გვერდს ვერ აუვლიდა შიც და ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ საინფორმაციო რომ დამთავრდება, შემდეგ ქალბატონი თამარი ისევ ამ თემაზე გააგრძელებს საუბარს და ძალიან ბევრ საინტერესო შეიტყობთ იმ გადაცემაშიც. დღევანდელ ღია სტუდიის სტუმრებს კი მადლობა მინდა უთხრა მობრძანებისთვის, რაც თქვენ ინფორმაცია მიაწოდეთ, ასევე ემოციაც გაუზიარეთ ჩვენ სმენებს, ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა შარტულობა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამ პრობლემის მოგვარებაში და მადლობა თქვენ ამისთვის. შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს: სათემო ორგანიზაცია ახალი ვექტორის ხელმძღვანელი კოკა ლაბარტყავა და სამოქალაქო აქტივისტი კოტე რუხაძე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები და ჩვენთან სტუმრობდა აგრეთვე ექიმი, ინფექციური პათოლოგი, შიცირდა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის ექიმი, ეპიდემიოლოგი, მედიცინის დოქტორი ქალბატონი მაია ცინცაძე. დიდი მადლობა ჩვენ უკურებთ თქვენ და თქვენთან ერთად მადლობა უნდა მოახსენო უკვე ჩვენს ყველა მსმენელს ყურადღებით. ყველას დიდი მადლობა ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო, ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ. ორ შაბათს გაიღებათ თქვენთვის ჩვენი სტუდია. ასე რომ ორ შაბათამდე ნათია არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ია ჭელიძე და გიორგი შოკოშვილი საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. Студия.